Kutaisi's Foto Kino Matianis Muzeumis organizebit 2021 წლის შემაჯამებელი ფოტოგამოფენა გამართა. Ექსპოზიციაში წარმოდგენილი იყო მუზეუმის გასული წლის თემატური გამოფენებიდან არჩეული საუკეთესო ფოტომასალა. Ღონისძიებაზე ასევე მუზეუმის ახლად დანიშნულმა ხელმძღვანელმა რამაზობოლაძემ დამსწრე საზოგადოებას მუზეუმის სამოქმედო სტრატეგიასა და სამომავლო გეგმებზე ესაუბრა. Სახიობებმა მიულოცეს მუზეუმის ხელმძღვანელის თანამდებობაზე დანიშნა და წარმატებები უსურვეს. Მათ ასევე მსგავსი ტიპის ღონისძიებების მნიშვნელობაზეც ისაუბრეს. Დღეს ჩვენმა მუზეუმმა გადაწყვიტა წარმოედგინა 2021 წლის შემაჯამებელი გამოფენა ყველა ის ღონისძიება, რომელიც 2021 წელში ჩაატარა მუზეუმმა ფოტოგამოფენის სახით. დღევანდელ დღეს არის ერთგვარი შეჯამება, ამორჩეული იქნა რამოდენიმე ნამუშევარი თითო გამოფენიდან და წარმოვადგინეთ ერთიანი გამოფენის სახით. Ასევე აქ ჩვენ დღეს გავაცნობთ საზოგადოებას წლის გეგმას, რაც ჩვენ გვაქვს და მუზეუმის სამომავლო სტრატეგია. მუზეუმის სამომავლო სტრატეგია არის ზოგადად ის დაგეგმილი ღონისძიებები, რომელიც ჩვენ აგვაქვს 8 თებერვალთან დაკავშირებით, 3 მარტთან დაკავშირებით, ესავე 9 აპრილთან დაკავშირებით, ასევე ზოგადად ახალი ექსპოზიციის მოწყობა, ახალი ხედვა მუზეუმის რა არის, მუზეუმის განვითარებისთვის მეტი ვიზიტორის მოზიდვასთან დაკავშირებით. ეს არის თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა. Მან მოიფიქრა, რომ წლის განმავლობაში გაკეთებული გამოფენებიდან აიღო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფოტოები და თქვენ ალბათ ვინც დაათვალიერეთ აქ დამეთანხმებიათ, ესენი არის მართლა საუკეთესო ფოტოები ქუთაისის ახლო წარსულიდან და დღევანდელობის. Და მე მინდა მივესალმო ამ საქმეს, იმიტომ რომ ეს ადამიანი ტრადიციების მიხედვით მოგეხსენებათ, ადრე ბატონი რამაზ მორჩაძე იყო და მან დატოვა ეს ტრადიცია, არაჩვეულებრივი ტრადიცია. ის აგრძელებს ამას და რა თქმა უნდა თავისი ინოვაციებით კიდევ უფრო შეავსებს. მივესალმები ამ საქმეს, რომელსაც აუცილებლად ექნება გაგრძელება. დღეს კარგი ღონისძიება არის. Ფაქტიურად მისმა ახალმა ხელმძღვანელმა, კინოფოტო მუზეუმის ახალმა ხელმძღვანელმა წარმოგვიდგინა მისი სამუშაო გეგმა, რომელსაც აპირებს განახორციელოს. Ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის. Ის ჩემი სტუდენტი იყო და თავიდანვე გამოირჩეოდა ნიჭიერებით, მიზანსწრაფულობით, ამიტომაც მიხარია, რომ ის დაინიშნა ესეთ შესანიშნავ მუზეუმში მის ხელმძღვანელად და ვფიქრობ, რომ ის წარმატებული იქნება. Ულოცავ მას, ულოცავ ქალაქს და უსრულებ წარმატებებს.